ქრისტესთან ერთად ვეცვი ჯვარს. წეღან საუბრობდით სულ ქრისტე ღმერთია, რომელიც ჩემ გულშია დამკვიდრებული, მაგრამ ის ადამიანიც არის, რომელიც ჩემთვის მოკვდა. როგორც კი მე ვიწყებ საკუთარ თავთან ბრძოლას ქრისტეს სიყვარულისათვის, მე ჯვარცმული ვარ, იმიტომ რომ ამაოსფლის სული, ეშმაკი და ჩემი დაცემული ბუნება ჯვარს მაცვავს და მე კიდე ამ დაცემულ ბუნებას და მასთან ერთად ამაოსფლის სულს და ეშმაკსაც ჯვარს ვაცვა. ამიტომ პავლე მოციქული ერთადგილას იტყვის, რომ სოფელი ჩემ და მო ჯვარცმულ არს და მე სოფლისა, ანუ ჯვარი არის ედგვარი გამყოფი ჩემსა და ამ სოფელს შორის. სოფელი კვდება ჯვარზე, იმიტომ რომ მე ვებრძვი ამ სოფელს და მე ვკვდები ამ სოფლის სიყვარულისათვის, ქრისტეს ერთგულებისათვის და მასთან ერთად ვეცვები ჯვარს. ანუ ეს ჯვარი ჩემსა და ამ სოფელში ადგება, ოღონ ეს შეუძლებელია მოხდეს, თუ მე არ ვიბრძვი საკუთარ თავში ქრისტეს გამარჯვებისათვის. აი სიღრმე გულისა, რომელიც ზოგს აქვს და ზოგს არ აქვს, აი სიღრმე აქედან ჩდება ზუსტად. სიღრმე აქედან ჩდება, თორემ თესლი ყველას მისცა. უფალმა მისცა, იმიტომ რომ ტყვილა მისცა, ტყვილა გადააგდო, არ გადააგდო ტყვილა. მისცა ყველას და ვინც ითანამშრომლა უფალთან, როგორც პავლე მოციქული ამბობს და ვინც ჯვარს ეცვა ამაოსფლისათვის და ვინც ეს სოფელი ჯვარსაცვა, აი იმისთვის დაიწყო გაღრმავება ამ გულისა და ეს თესლის სიღრმეში ჩავიდა და დაიწყო ნაყოფის გამოღება და გაიხსნა საიდუმლოება ადამიანისათვის. ეს საიდუმლოება, რომელზეც უფალი საუბრობს, არის ქრისტეს მცნობელობა. ოღონდ მცნობელობა არა თეორიული, წიგნობრული, რომელმაც ქრისტე ვერ იცნეს, არამედ რეალური კავშირი იესო ქრისტესთან. რომელსაც ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ეს პრაქტიკა ისიქაზმათი წოდება სულიერ ცხოვრებაში, გონიერი ლოცვის პრაქტიკა. გონიერი ლოცვის პრაქტიკა ძალიან რთულია. ღმერთის დახმარების გარეშე ეს აბსოლუტურად შეუძლებელია. ხანდახან პირდაპირ დემონური შემოტევა აქვს ადამიანს. ხანდახან იმისეთი შემოტევა აქვს ადამიანს იესოს ლოცვის დროს, რომ აი ვერაფრით ვერ ახერხებს. შეულია ნებისმიერი საქმე, შეშას დაჩეხავს, წავა ირბენს, ღამეს გაათენებს, ნებისმიერ ამას გააკეთებს, რასაც უნდა. მაგრამ აი როგორც კი ლოცვას იწყებს, აბსოლუტურად უნარო ხდება ჩვენი ბუნება დაიტიოს სიტყვა იესო, აი ჯოჯოხეთური მდგომარეობა. როცა ჩვენი ხორცი და ჩვენი სული თანამშრომლობს ეშმაკთან. ქრისტეს საწინააღმდეგო. აი ესეთი მდგომარეობები უნდა გამოცადოს ადამიანმა და უნდა გადალახოს, რა ფასათაც არ უნდა დაუჯდეს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუთმოს ეშმაკს. ეს არის აი ქრისტესთან ერთად ჯვარცმა და თითქოს კვდები ამ დროს. ცოცხალი აღარ ხარ და მე აი პავლე მოციქულის სიტყვები ხდება გასაგები. მე კი აღარ ვცოცხლობ, არამედ ქრისტე ცოცხლობს ჩემში.